ჩვენთან არის გიომ გელაძე, მწერალი და რეჟისორი და ბატონი მამუკა ღლონტი. Როგორ წარგადგინოთ? Არც კი ვიცი. რადიოს დირექტორი ვარ. Რადიოს დირექტორი. დიდი მადლობა, რომ გვეწვიეთ. Და მოკლედ ვაგრძელებთ ირაკლიზე საუბარს. Ირაკლი დღეს 52 წლის გახდებოდა და გვინდა გავაგრძელოთ თემა იმ ტრიბუტ ალბომით, რომელიც მე შეცდომით მახსოვდა, რომ რატომაც ჩაწერეთ ახლა ხანს. Როგორ შეერჩიეთ მუსიკოსები და მუსიკოსების შერჩევა არ გაგვჭირვებია ხე, იმიტომ რომ საერთო წრე ყავს ყველას. მეც ირაკლისაც და მუსიკა ერთი წრე ვიყავით და ნუ შორს წასვლა არ მოგვიწია. მეგობრებშივე, მეგობრების წრეშივე გავაკეთეთ ეს ალბომი. Ода, რა ვიცი, შეჭუ. ეს ალბომი შეიძლება იმ სტილობა იყო, რაზეც თქვენ საუბრობდით, რომ ირაკლი კიდევ და კიდევ უფრო პოპულარული გახდებაო. შეიძლება მის სიკვდილის შემდეგ. Არა, არა, ეს მაგის სტილო ნათ არ ყოფილა, ჩვენ გვინდოდა უბრალოდ, რომ სხვათაშორის სპონსორები ყავდა მაშინ ამ ალბომს და ამ ალბომი დაეხმარა პირველ რიგში ირაკლის ოჯახს. ქეთათოს და ნანას, ეს იყო პირველი მიზანი ამ ალბომის, ეს იყო. და პლუს ყველაფერს პირველი პრეცედენტი იყო საერთოდ ტრიბიუტ ალბომები საქართველოში, იმიტომ რომ ქართულ მუსიკოსებს საერთოდ უჭირთ ერთმანეთის სიმღერების სიმღერა და ერთმანეთთან ურთიერთობა. ხოდა ესეც კაი პრეცედენტი იყო, რომ ირაკლიზე უარს არავინ არ იტყოდა და ვერავინ ვერ იტყოდა, ამიტომ საკმაოდ მუსიკალურად საინტერესო იყო ჩემი აზრით, რომ ესეთი ალბომი გამოვიდა და პატივი მივაკეთ ამ ალბომით ირაკლის ხსოვნას, ეს იყო და ეს. კარგი, მუსიკოსების ურთიერთობა ერთია, მეორე და ინტერპრეტაცია, მეორე უკვე გიო ვიზუალზე როგორ ახერხებ ირაკლის მუსიკის გადმოტანას. როგორ მოახერხე, ანუ გამგიყენებია და ასე რაღაც პატრიკლებიც ააწყო და ნანას ერთად დავაწყეთ. ისე ნანა მითხრა ამასინად და გამეხარდა კი რა იმ მალამუდამ ფულზე, რომ ის ბიჭი იმ კლიპში ნანასიში. ნანასი ქვია, იმიტომ რომ ნანასია ეს სიმღერა რა. ირაკლი აჩუკა ნანას. ხოდა ის ბიჭიო ჩემშულზე იძახის, ვინც არის იმ კლიპში. 4 წლამდეო მეგონაო რომ მე ვარო. მეო მითხრას რომ ენ არ ახარო და რა ვიცი, ის ნანასი ერთად დავამონტაჟეთ იმ გადაღებული მასალიდან, რომელიც ჰქონდა მე ირაკლიმ და ქეთათომ. და რა ვიცი, სიამოვნება, кайფია რა, ირაკლის მუსიკის სიმღერის გამოყენება. ან კლიპის გაკეთება, სიმღერის გამოყენება, არა მეგობაროში ცხვის ბათო ევგენიძის სიმღერა დაწერეს. ერთად ირაკლი მღერის და ირაკლის დაწერილია ტექსტი. იქ ეგონებდა და წერდა და ნუ ეს სიმღერაც ირაკლის მანამ სანამ არა მეგობაროსთვის უკვე ჩაიწერებოდა. დათომ მეუძღნა ღონტუ ტექსტოთ გეგას კობახიძეს. ირაკლის მეგობარს უახლოეს ერთ-ერთ უახლოეს მეგობარს ირაკლი კოსტავასთან ერთად ისე ამ შვიდ წუროში გახსოვს ის მომენტი სადაც სანაპიროზე სამი არიან სანაპიროზე როგორ წარმოვიდგენდიო რომ ის სამივე ნახე როგორ რომია რომ სამივე გაიქცა ამ რეალობიდან გაიქცა და ირაკლის ეს სიმღერა მოდით წავედეთ მუსი სიმღერების მაინც იქაც წავიღებთ ანუ ამერიკაში და სადღაც კი არ მეძიან კონკრეტულ გეოგრაფიულად კილას კერგად გაქცევის სურვილი აი ამ ვიბრაციაში ამ ტექსტში და იმ ხმაშიც ჩემამდე მოდის რომ აი ეს გაქცევის სურვილი აი ამ მომაბეზრებელი რეალობიდან უკვე პიკს აღწევს ირაკლიში ჩემ ეს ხებულობ აი ამ უღერას როცა მსმენ ყოველთვის და თან კიდე ეს რაღაცა ჩვენი საზოგადოება ხო რაღაც კერპ თაყვანის მცემლური უფროა ვიდრე ქრისტიანული და ეს კერპ თაყვანის მცემლური საზოგადოება ას ვერიტანს იმ უმცირესობას და უმცირესობაში არიან კიდე ადამიანები რომლებიც არიან საკრალურის მატარებლები ერთეული და ამ საკრალურს ანაცი უნაწილებენ ვისაც რაღაც მეუწდებათ რა და ირაკლი იყო ერთ-ერთი და ეს მსხვერპლ შეწირვა ეს კერთა ყალისელურ საზოგადოებაში სისუნაციას სურვილი აქვს და აი ეს სამივე გაქცევა არის ალბათ მსხვერპლ შეწირვა ეს საზოგადოებამ ის მიერ არა პირდაპირ როგორც თქვა 30-იან წლებში ხდებოდა მაგრამ შედგა ეს მსხვერპლ შეწირვა და ისიც გაიქცა თავის მეგობრებთან ერთად ნუ სხვადასხვა გზებით გეგა გავხსენებს რესპუბლიკის სახელი დაიხრიტენ ბიჭები რატო იმიტომ რომ თელმა რესპუბლიკის მშრომელებმა მოაწერეს მათ დახვრეტის მოთხოვნას ხელი ვიღაცა 30-მა
ინტელიგენტმა მოაწერა შეწყალებას და 30-მა მოაწერა და 32-მა უკან წამოიღო ეს ხო შეწყალების თხოვნა უკაც მართლა რამოდენიმე დატოვა. ხო და რა ვიცი. თუმცა გიო აი შენ ამბობდი რომ მანუ ეს ირაკლის მცდელობები გაქცეულიყო რეალობას ხო? მაგრამ საინტერესოა ის ფაქტი რომ საზოგადოებასთან ყველაზე ახლოს და რეალობასთან ყველაზე ახლოს მაინც მივიდა ტელევიზიის საშუალებით, როდესაც მოხდა უკვე ასე ვთქვათ, ხალხ სახალხო როდესაც გახდა. და არა, მანამდე მივიდა უკვე სწორად შეიძლება გაცილებით უფრო ცოტა ხალხთან, მაგრამ რეაქტიული კლუბით როცა მოვიდნენ ირაკლი და კოტე და აი მანამდე იყო თითქოს ორი ენა არსებობდა, არსებობდა ერთი ცოცხალი ენა, რომელზეც უმეტყველებთ და ურთიერთობდა, არსებობდა მეორე მკვდარი დასაფლავებული ენა, რომელიც ლიტერატურული ენა. Da amatma moaxtines Iraklim da kotem da reaktivulma kurma shezles ro es gaetsotskhlebinat es mesaplave literaturebi dghesats araghiareben amas mara faktia chemtvis esia ro a es proza kartuli gaatsotskhles anu reanimatsia moxta ukve აი მართლა თვითონ ამბობდა მე მგონი რომ ერთჯერადი სპრიცივით არის ესო რომელიც მე რა უნდა გადააკეთო. 20 წლებში იყო ისეთი მცდელობა იყო მაგის ამენის გაცოცხლების გახსოვთ ალბათ არა მარტო საქართველოში მაგრამ ნუ მაშინ ისეთი ძალიან მრავალრიცხოვან მსხვერპლ შეწირვას შეეწირა იმათი დიდი ნაწილი ვინც ამენის გაცოცხლებას და რაღაცა თუმცა კი მან მე გულისხმობდი რომ ის თუ რა ხდებოდა რეაქტიულ კლუბში და ვთქვათ ეს ირაკლის შემოქმედება მანამდე ვიდრე მეფე გახდებოდა იყო მაინც უფრო ესეთი როგორ ვთქვა ხო არა პოპულარული ხო არა პოპულარული ანდერგრაუნდი იყო ამ სიტყვის სრული გაგება და საზოგადოებისთვისაც იყო რაღაც განყენებული და მიუწვდომელი თითქოს უფრო და ირაკლი როდესაც გახდა უკვე მართლა სახალხო და ყველა ადამიანის ოჯახში შევიდა ყოველდღიურად ეს მოხდა იმ პროექტით რომელზეც მე მგონი უკვე ბატონი მამუკა ისაუბრებს. ხო, დღევანდელი გადასახედიდან ეს ძალიან ჩვეულებრივი პროექტია და ალბათ ახალგაზრდაობა ვერ წარმოიდგენს თქვათ მაშინ რა იყო ეს პროექტი, მაშინ ეს იყო ესეთი პატარა რევოლუცია ტელევიზიაში, იმიტომ რომ ჩვენ ერთი თვე ვაჩვენებდით ადამიანს. ეს ყველაზე არაჩვეულებრივი მე მგონი იქ იყო სწორედ ირაკლისნაირი პერსონაჟის ნახვა ესეთ პროექტში. ბუნებრივია. ირაკლი არ იყო ეგ შემთხვევით მოხვედრილი და მე მახსოვს კიდეც რომ კარებზე რაღაც უცენზურო სიტყვებს გვიწერდნენ ვისაც არ მოსწონდა ეს პროექტი რომ რატო გვაჩვენებთ და ვის რა შეაინტერესებს და ასე შემდეგ. მაგრამ იყო მეორე უფრო დიდი მხარე, აი მაგალითად ნანა რო ავად გახდა ერთხელ და სიცხე მისცა და ტელეფონი არ ჩერდებოდა და გვირეკავდნენ და როგორ არის და ეს დაალევინეთ და ესე უმკურნალეთ და ესე უმკურნალეთ და იყო ძალიან საინტერესო და ძალიან რეიტინგული პროექტი და ირაკლი იყო პირველი ვინც გაბედა ესეთი რაღაცის გაკეთება და ვისაც ის საერთოდ მეუხედავად იმისა რომ თითქოს განზეიდგა საზოგადოებისგან საზოგადოებისთვის აკეთებდა ის ძალიან საზოგადო ადამიანი იყო და ყველაფერს საზოგადოებისთვის აკეთებდა და ტკიოდა ეს საზოგადოება მე ესე ვთვლი და სა მაგრამ მაინც დათანხმება მისი ამ პროექტზე ალბათ არც ისე იოლი იქნებოდა არა სულ არ იყო ძნელი აი დღესაც ვკითხეს დილით როგორც გიორგიმაც ახსენა რომ ეს რთული პიროვნება საერთოდ არის რთული პიროვნება აი ძალიან უბრალო ადამიანი კამერის წინ ხდებოდა ის სხვანაირი აი რო საუბრობდი საუბრობდი ჩვეულებრივად და თქვა კამერა გამოჩნდებოდა რაღაც იმ წუთში სხვა ტიპი ხდებოდა აი აბსოლუტურად სხვა მაგრამ ეს მისი მხოლოდ დადებითი მხარე იყო და არა უარყოფითი იმიტომ რომ ის მას შექმნა ის ის სურათი ის ნახატი რაც არის დღეს როგორც ხედავენ ირაკლი ჩარკვიანს ეს მან იმუშავა და მან გააკეთა ეს ეს საინტერესო როდესაც ვარსკვლავი იქნება ამის უკან მაინც პროდიუსერებით განახლდა და ირაკლის შემთხვევაში ის თავიდან ბოლომდე იყო ის რაც იყო თვითონ აი გიორგის მოусმინე და უფთუფლებას მომცემს არ დავეთანხმები რომ აი მისი YouTube-ზე მისი ნახვების რაოდენობაზე მაგალითად პინკ ფლოიდს ბეროთ უფრო ცოტა ნახვა ვიდრე ჯასტინ ბიბერს ბევრად ალბათ ეს აბსოლუტურად არაფერზე მეტყოლებს და ყველა ქვეყანაში ეს აი მე უფრო გული მტკივა მეტი არაფერი ხო მაგრამ ეს ყველა ქვეყანაში ესე არის ხო მაგრამ მაყვალას მაინც მაყვალას სიმღერაზე ვამბობ ხა არ მესმის ხო მაგრამ ეს არ არის მეთქე აღნიშნული მისი წონის რა თქმა უნდა არა იმიტომ რომ
აი მე არ ვიცი, ვერ ვიხსენებ ყოველ შემთხვევაში შოუ ბიზნესში ირაკლის დონის თუნდაც მის ნახევარ წონის ვარსკვლავს, აი უბრალოდ ვერ ვიხსენებ. გარდა ამისა ის უბრალოდ ვარსკვლავი არ იყო, ეს არ იყო ვარსკვლავი, რომელიც რაღაც სალონებში დადის და ვიბრანჯება. იმის როდეს არის ირაკლი არ იყო ვარსკვლავი, რა. მას შეეძლო იყო ვარსკვლავი იყო, მას შეეძლო ქვეყანაში რაღაც ვითარების შეცვლა, თუნდაც პოლიტიკურის. მომდივანი ვარსკვლავი, თუ ვარსკვლავია, ირაკლიც ვარსკვლავი. მე არ მახსენდება ვინმე მომღერალი, ვიზეც პარლამენტში სხდომაზე განიხილა ფრენროდა დაწერა ცნობილი, რომ განიხილეს ეს, გამოვიდნენ ტრიბუნაზე, განიხილეს და ატეხეს ერთი ამბავი, რომ ანათემას გადასცეს, რომ ეს ვინმე როგორ მედავს. ერთი პოეტი აკადემიკოსი გამოვარდა ტელევიზორში მახსოვს და მე ვაფრენო, შენ აფრენო. და ბუში კი არა, ხო ბუში რო ჩამოვიდა თბილისში, ირაკლი ჩანდა უკან, თუ გახსოვთ. მაგრამ როცა გამოდიოდა და ორი თემა იყო მაშინ განსახილველი, ბუში და არანაკლებ განსახილველი თემა იყო ირაკლი, რომელიც ჩანდა თავის რაღაც კუბით იმაზე, სიტყვით, როდესაც გამოდიოდა. საოცარი პიროვნება იყო. ეგეთი დონის შოუ ბიზნესში, ეგეთი დონის ვარსკვლავი, თან ამ დროს აი ერთ რაღაცას დავაკვირდი, რომ ბევრს გონია, რომ ირაკლი როკს მღეროდა. აი ხშირად არის ხოლმე, რომ აი რაღაცა რატომ, იმიტომ რომ ძალიან სოციალური იყო. ძალიან უაგრესად სოციალური იყო. ხო, თვითონაც წერდა ამაში და მე მინდა რომ ცოტა ხნით შოუ ბიზნესს რომ მოუწყდეთ თქვა და მიუბრუნდეთ თვითონ ტიპს, რომელმაც თავი აღიარა მეფეთ და მე ანუ თვითონაც წერს რომ ინადგურებს საკუთარ თავს, ანუ თვით დესტრუქციული იყო საოცრად, რომ მე ჩემ თავს ავიფეთქებ ჰეროინი იქნება თუ ეს კოკაინი. ანუ რამდენად იყო ეს თვითონ მეტაფორის შექმნის ძალობა, რომ აი რაღაც ძალაუფლების დანგრევის, რაც უფრო მაღლა ახვალ და რომ გადმოიშვები, მით უფრო მეტ ნაწილაკად დაიშლებდა. თუმცა მეფერო დაირქვა, მან დაიწყო შოუ ბიზნესი, მე მგონი. მაგრამ რაც უფრო მაღლიდან ვარდები, მით უფრო თვითონ ეს შოუ ბიზნესი იყო თუ რაღაც მეტაფორა, აი როგორ. არა, მე ველაპარაკე ერთხელ ირაკლის მაგ, მე ცოტა გამიკვირდა მეფერო დაირქვა. და მითხრა რომ გადაოფო, ნუ ერთობიო. მე მგონი ეგ იყო რა. თვითონაც ეგრე მითხრა პრინციპში, რომ ეს უფრო გართობაო და ჩემ თავზე ვღადაოფა, ესე მითხრა ზუსტად მახსოვს. მე მითხრა რომ ძირს მეფე შემდეგ იქნებაო, ეს შენ ჩემ უკეთესად იცი, შემდეგ იქნებაო რომ ძირს მეფე, ახლა მე გავხდები მეფე და შემდეგი ალბომი იქნება ძირს მეფე. და ეს ალბომი შედგა თუ არა ძირს მეფე? კი, კი. და ამას ისედაც ამბობდა, რომ საზოგადოებას არ უნდა და ძირს მეფე მოესმინა. ერთი. ანუ შეიძლება გვინ ერთი ადამიანი ძახდა რომ ეგ კი არ არისო მეფეო, მე ვარო მეფეო და მერე აღმოაჩინე რომ მთელი ოჯახი ჩართულია, რომ ეგ არ არის მეფეო, ჩემი ძმა ერთ ეგ არ არის მეფეო, ჩემი შვილიაო მეფეო და ახლა უკვე მეფეები წავიდა, მაგრამ დრო და მეფე რაც დაიქო ჩემთვის ის არის მეფე, ჩემთვისაც. ანუ აი მე ვამბობ როგორ რაღაცას, რომ ძირითადად ორი მიდგომა ახლა ძალაუფლებასთან დამოკიდებულება არტისტის, ერთია რომ მოგზალებულია, მოწიწებულია ძალაუფლებასთან, ერთია რომ პირდაპირ ებძვის, მეორეა როცა ეთამაშები ამ ძალაუფლებას და ცდილობ დაანგრიო საკუთარი ცხოვრების შექმნა მეტაფორა და აი ამ მეტაფორით დაანგრიო ეს ძალაუფლება რა. აი რაღაც მაგ კუთხით წავედი და განვიხილებ, რომ აი მეფე როგორც ესეთი არ იყო გაკეთებული შოუ ბიზნესისთვის, იყო აი ამისკენ მე. კი კი, უეჭველი დარწმუნებული ვარ შოუ ბიზნესისთვის, სადღაც ალბათ როცა მეფეს ირხმევდა, დარწმუნებული ვარ რომ უფრო აი ამაზე ფიქრობდა იმ რაღაცაზე, ვიდრე შოუ ბიზნესის მიმართულებით რაღაცა ზუსტ გასროლაზე რა. და ხალხის მოზიდვაზე. ან ერთ რაღაცას მოგიყვებით. ოღონდ არანაირ ვერსია არ იქნება, მაგრამ ნუ რეალობაა და ფრაგმენტს ჩემი ირაკლის ბოლო შეხვედრა, ჩემი ირაკლის ბოლო შეხვედრა. შევხვდით მგვალბახთან, აფთიაქთან და ის აფთიაქი რა, კიბეებით ადიხარ და რეშოტკა არის ესეთი და რეშოტკის იქით იყო ირაკლი შიგნით და მე ვიყავი გარეთ. და ვაი რა და ნუ მოვიკითხეთ ერთმანეთი და მითხრა რომ მე გიო წიგნი დავწერეო და რისი თქმაც მინდოდაო, აიო ისეო ყველაფერი ვთქვიო რა. სათქმელიო აღარ დავიტოვეო რა. ყველაფერი ვთქვიო და მოდიო. ეხლა ზუსტად რიცხვები არ მახსოვს, 17-ჩიო, 18-ჩი და 19-ჩი არისო პრეზენტაციაო და შედრიალდი და მეთქი რომ 17-ჩი, 18-ჩი თუ 19-ჩი და 17-ჩიო, 18-ჩიო და 19-ჩიო. და 17-ში და 18-ში იყო მაგის პარნაშვიდი და 19-ში იყო დასაფლავება. ხო და
ეს არ ვიცი ხო მე მას კი არ ვიძახი ეს ყოველთ არის უფრო წინათ გწნობა და რა ვიცი აი გაქცევა ისევე როგორც გაიქცნენ მისი მეგობრები სამწუხაროდ სამწუხაროდ კი არა თუ როგორ ხდება სამწუხაროდ იმიტომ რომ იმ რეალობაში რომელ რეალობაშიც ჩვენ ვართ ისინი აღარ არიან და ჩვენ გვენატრება ისინი თორე ეგ ჩვენი პრობლემა აქვს ამს თუ არა არამატერიალური სამყაროს არსებობის და პარალელური თუ რაც კიდე ის დავარქვა. ხო, ამ რომანშიც ეს წარმოუდგენელი იყო ჩემთვის ის რომ ერთი თვითფრინავით გავარდა რეალობიდან მეორემ რაღაც ჩალის კაშნეზე ჩამოიხრჩა თავი და მე უკვე 43 წლის ასაკში სამჯერ მოვკვდიო. ანუ არ არის ის, მაგრამ მოახერხა ამ პროცესის აღწერა და მოტანა ჩვენამდე ამ გარდაცვალების და ამ რეალობასთან მისი თამაშის. მუსიკალურად ეს დაიწყო ან ადრეულ პროექტებს გადაცემის ბოლონაწილში ვისაუბროთ მუსიკალურ კრიტიკოსთან ერთად, მაგრამ მინდა რამდენად აი მუსიკალური გავლენები თანამედროვე მუსიკაზე. აი იგრძნობა თუ არა, ხელშესახებია თუ არა, არსებობს თუ არა, თუ უბრალოდ იყო და ირაკლის გავლენა როგორ არის იგრძნობა? იგრძნობა და ამაში ცუდი არაფერი არ არის. ერთადერთი მე ძალიან გული მწყდება რომ ირაკლი აქ იყო ამაზე საუბარი რომ პირველი იყო, ერთ-ერთი პირველი იყო უფრო სწორად ვინც ქართულად დაიწყო სიმღერა თანამედროვე მუსიკის და აი ეს აი ამაში ნაკლებად იგრძნობა ირაკლის გავლენა თანამედროვე მუსიკოსები ატომაც ყველა ინგლისურად ღერის მაგრამ მუსიკალურად და საერთოდ აი როგორც მოვლენის გავლენა როგორ არის იგრძნობა ყოველფერს ნაბიძე იგრძნობა და მე მეცაც გეტყვით ეს გავლენა უფრო და უფრო გაიზრდება რაც უფრო დრო გავა. ანდრეას ირაკლი მამ თავისი ქართულენოვანი სიმღერები დაანგრია ის მითი სნობებში არსებული მითი რომ ქართულად ვერ იმღერებ როკს თუ როკს. ხო და ნათლად გვანახა რომ იმღერები თანზაა მაგრამ ის სამწუხაროდ ისევე მან გაწყვიტა რა ის. ესენ შეიძლება გააკეთო ხარისხიანი ლირიკა. ხო, ნიჭი უნდა უბრალოდ ქართულად უფრო ძნელია სიმღერა ასეთი მუსიკის ვიდრე ინგლისური. მაგრამ თურმე მოსულა. და თურმე მოსულა, ეს როგორ ეგმღერობა? თან არ ვიცი დამეჩახოვით თუ არა. ირაკლი გარდაიცვალა თუ არა, იმ წამს კლასიკა გახდა, კლასიკოსი გახდა იმ წამს. აი, წავიდა თუ არა, ირაკლი დღეს არის კლასიკა. ესეც ის არის ჩვენი პონტია რა, რომ უნდა გარდაიცვალო, რომ გაღიარო. ას მარტო ჩვენი არ არის. არა, მარტო ჩვენი არ არის, მაგრამ მე ჩვენსაც რასაც გძნობ და ვხედავ იმაზე ვაზრობ. ეს თქვენი გაკეთებული ხო მამ? კი, ეს არის აჭარა Music Hall-ში. რაღაცაზე იყო ინტერვიუზე მოსული ირაკლი, რაღაც მოწყენილი მეჩვენა და ვკითხე რომ რაღაც უჭირდა მასალურად და ისე და რატო არ გვერ რატო არაკეთებ მეთქე არაფერს და აზრი აქვს და ნუ აი ძალიან პესიმისტურად ხო მე ვთქარი ჩვენ გაგიკეთებთ მეთქი ერთ კონცერტს, შენ უბრალოდ მოდი და იმღერე მეთქი რა და მთლიანად გაუკეთეთ. ძალიან მაგარი კონცერტი გამოვიდა, აი ძალიან. ეს გამოვიდა, უ სუპერ. და ამის მერე თითქოს ფთები გამოესხა და გამოцоცხდა და მერე 16 რაუნდშიც ჰქონდა ერთი კონცერტი. ამ კონცერტზე ისეთი ენერგია მომცა მარტო მე ერთი წლის ენერგია იქვე დავხარჯე რა. ძალიან მაგარი კონცერტი იყო. ა? რომელი წელია? 2003. ეს არის 2003 ან 4. 4-ია. მაინტერესებს გიორგი, რაიმე ახალი პროექტი რაც შეიძლება უკავშირდებოდეს კიდე ირაკლი ჩარკვიანს, ან კეთათოსთან ერთად თუ იგეგმება. არა, ეხლა კეთათოსთან გაუკეთეთ სიმღერა Hey Bird როარ ირაკლის სიმღერა. კეთა თუმღერის მე მგონი დღეს სიმღერებს კიდე მაქსიმუმ ხო აი სიმღერა არ ბოლო რაღაც რაც ირაკლისთან შეხება მქონდა მუსიკალური ერთი ორი კვირის წინ დავამთავრეთ ეგ სიმღერა და ესეთი ახალი მე მგონი ჯერჯერობით არაფერი და თვითონ იმასაც რომ მიუბრუნდეთ აი მამკამ თქვა რომ ეს ძარია და ყველს გონია რომ ეს როკენროლია რეალურად იყო როკენროლი მაგრამ თვითონ ეს ჟანრობრივი აღრევა ანუ თითქმის მიედმოე და ყველაფერს იყო რაღაც აი ავანგარდული ჯაზიც სიტყვაზე იყო რაღაც ცოტა პრიმიტიული აი დადაისტური რასაც ამბობდა გელა აი რამდენად მნიშვნელოვანია თანამედროვე მომღერლისთვის აი მსგავსი ეკლექტიკა ეს არ იყო რაღაც როლი და რაღაც როლში არ იყო შეჭრილი და იმიტომ არაკეთებდა ამ თვითონ იყო როგორც გითხარით უკვე ძალიან გახსნილი ადამიანი იყო და საერთოდ არ ქონდა რაღაც კომპლექსი იმისი ან ჩაკეტილი არისო არაფრის მიმართ. ანუ არ ამბობდა რომ ამას მე არ გავაკეთებ მუსიკალურად თან. ანუ ყველაფრისთვის ღია იყო და მის მუსიკაში ეს ნათლად ჩანს, იმიტომ რომ დაწყმა როგორც თქვი თქვენ. ყველაფერს
მიედმოედო, ოღონდ ყველაფერს ხარისხიანად მიედმოედო, რაშიც რაც გააკეთა, ყველაფერში თავის კვალი დატოვა, მე ისე მგონია პიკ. უსაფრთხოება ჩვენს ალბომში როარი ამოში ის რაღაც მეტალი დაწყებული და იმავე ალბომში არის ორგანის 18 ბალადა ისეთი რომელიც თქვათ აი რომელ ალბომზე იყოთ ეს აკვანძო ალბომი ირაკლის საკვანძო ალბომი სვანსონგია თქო და ეს მაგაზე ორი ლაპარ ორი აზრი არ არსებობს სვანსონგმა მართლა ჩვენი თაობა მთლიანად შეცვალა გიოს დამეთანხმება ეგ ალბომი რო გამოვიდა რო ჩამოვიდა უფრო სწორედ გერმანიიდან თბილისში კიდევ ავტომატები დარბოდა ფაქტიურად ხალხი და ამ ალბომმა ყველას მოგცა იმედი რომ თლად მარტო ავტომატი არ არის საქართველოს არ შეიძლება გიტარაც იყოს და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი თაობისთვის იმიტომ რომ მივხვდით რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაც გაკეთება და ეს არ არის მარტო თქვა ხედრიონი და რაღაც ის იო არა მეგობა რომ რამდენი წლით ადრე იყო ამ ალბომამდე თუ თან დროულად 1993 წელს იყო არა მეგობარო ეგ იყო სადაც 15-16 იმიტომ რომ მახსოვს ამ ირაკლის უსმენდი რა ბათუმში სუსვანსონგს უსმენდი ის გადაბმულად წავდა ჩემი მეგობრები რომლებიც მიყურებენ და თან ნუ კაი ირაკლი იციან და პატივს სემენ და იციან რომ არ არის გოემი ირაკლი და მე მომენტ გოემი არა ვარ მაგრამ ქართველ ტიპს როგორ უსმენს ეს აბაროჩე გაგოემებულა თუ რაღაც რა დაემართა კიდეს რომ რას უსმენს ქართულ როკს თუ რა გინდა და კარგი დიდი მადლობა იმისათვის რომ იყავით ჩვენი სტუმრები და გასროთ ამავის და ნანასთვის და ქეთათვისთვის და გელასთვის მიმოცა ირაკლის დაბადების დღე და ულოცავ ირაკლის დაბადების დღეს ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს და საინტერესო საუბრისთვის. ბატონო მამუკა, დიდი მადლობა იმ მასალისთვის, რომელიც მოგვაწოდეთ ირაკლის კონცერტები და კლიპები. ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით და გავაგრძელებთ საუბარს. მადლობა.